მოგესალმებით მეგობრებო, მაღალი აქტივობიდან გამომდინარე გადავწყვიტეთ თიელ სამზარეულოს მეორე გადაცემა გადაგვეღო. წესები უცვლელია, ჩვენი გოგონები წასულები არიან პროდუქტების ასარჩევად და ჩვენ ისევ არ ვიცით, რას შემოგთავაზებენ. ჩვენ კი ამ პროდუქტებისგან გავაკეთებთ კერძების ჩვენეულ ვერსიებს. იმედია გასაფუთ ქათამს არ მოგვიტანეთ. და რაც მთავარია, ამ გადაცემაში აუცილებლად გვეყოლება გამარჯვებული. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე და ნინომ გადავწყვიტეთ გვეყიდა ღორის ხორცი ბიჭებისთვის და ვნახოთ რას მოამზადებენ. ჩვენ ბიჭებს ხორცთან ერთად მოუტანეთ დამატებითი ინგრედიენტები გარნირისთვის, ასევე ლიმონი, ბროწეული, ვნახოთ რას და როგორ გამოიყენებენ. მერთო ჩემო, არ ველოდებოდ. ერთ ძველ კურიოზს გავიხსენებ. რასა, მთელი საქართველო, ანუ საქართველოს მაშინ მაგან კარტოფილმა და ზეიკიძემ გადაარჩი. კალებში? არ არის გადაიხადა. ბემეშნიკები იმას ისახენ. ვიყავი სხვა. ღორის ხორცი! მერთო ჩემო, არ ველოდებოდ. აი, არ ნაირი ნაჭრები. თან ხო ღორის ხორცი. აი, ერთი და იგივე ნაჭრები. აი, საერთოდ ხორცი რო იქნება რადონის ფული დავალება. საშინელება. აი რაღაც ავტოვინის მანქანასავით არის რა. ანუ შეხედავ მოგეწონება, მაგრამ რაღაც ისეთი არ არის რა. რაღაც დიდი გარბენია, და დებერი ხორცია რა. ძველია ხო? რაღაცა ძველია რა, მაგრამ რაღაცას გამოიყვან რა. იმედია მატორი არ დასტუკავს რაღაც. ყველა მასე ამბობს, ვისაც ჩამო. რაღაცას გამოიყვან. რაღაცას გამოიყვან. ლაშა შენ? აზი არა. არ ვიცი. ჯერ არის ხო? მოდი ხორცს დავჭირდა, იქნებ განაცდეს გზაში. მე უფრო სტეიქს გავაკეთებ, ყველაზე მარტივი ვერსია, ხორციც ხელს მიწყობს რაღაც კარგი ნაჭერია და ტაფაზე სტეიკი. სასტეიკოთ. პირველ რიგში გავაცლი კანს, ჩემს პროდუქტს და მოვამზადებ ტაფაზე დასადებად. ბევრი ცხიმი არ არის საჭირო ამ შემთხვევაში და ცოტა ბევრს მოვაცლი. ნეტა გამაგებია რას ვაკეთებ. მე გადავწყვიტე რომ მეც კანი გავაცალო, იმიტომ რომ არის არაჯანსაღი და ამავე დროს მე არ მიყვარს და ბევრს არ უყვარს. როგორ არა? გადაო, კანი უნდა გიყვარდეს. ერთადერთ შემთხვევაში არ ვაცლი ხოლმე კანს, როცა ნეკნებს ვწვავ ღუმელში. მაგ შემთხვევაში კანი გამოდის ძალიან კნატუნა და გემრიელი. ღუმელში. ამ შემთხვევაში კი, ამიტომ ამ შემთხვევაში არ მოგვიტანეს ნეკნები გოგოებმა, შესაბამისად ერთ-ერთი კარგი ვერსია გავმაზეთ. ტაფის ვერსიაში ყოველთვის ჯობია გააცალო. მოტაფულს ააკეთებ შენა. მოტაფული. მოტაფული. შეიძლება რამე მოვიტანოთ და არ დაგვიწროთ წინაზე გასაფუტიო. ეხლა ნეკნი არ არისო. გაკეთებული მოიტანთ არ დაგიწვოთ. მე დავიჭირე. აი ხო თან ძალიან მარილია კიდევ. ბიჭებო, რამე კურიოზს ხო ვერ გაიხსენებდით, სანამ ფიქრობ რა გავაკეთო ამ მანქანისგან თქო საჭირის. მაგ მანქანას დაჭირდება და პერედოგი. სულ მანქანებზე ვფიქრობ, აღარ შემიძლია. ერთ ძველ კურიოზს გავიხსენებ. პირველ ეტაპზე როცა ვიწყებდი ამ კომპანიაში მუშაობას, ერთ-ერთი დამკვეთი რეკავს, რაღაცა პირობებს უხსნი, ძალიან გულმოდგინეთ, ასე ისე და დამკვეთი უცებ მეკითხება, რომ გზაში ხო არაფერს დამიმატებთო თანხას, რამე ხარჯი ხო არ მექნებაო გზაშიო. რა თქმა უნდა გამიკვირდა გზაში არაფერს არ ვამატებ. თურმე ხდება ჩვენ პრაქტიკაში რაღაც კომპანიებში არ ვიცი ხა რომელში, აღარც მახსოვს რომელი კომპანია მითხრა. ადამიანს აყიდინეს მანქანა, წამოვიდა გემი უკვე, დიდი სიხარულით ელოდებოდა ეს ადამიანი და ურეკავენ რომ რაღაცას ხარჯი გელოდებათ, უი დაგვავიწყდა, უი რაღაცა და ძალიან ნაწყენი იყო ის ადამიანი აღარ მიბრუნებულა იმ კომპანიასთან რა თქმა უნდა. მოკლედ ჩვენთან რაც თავში ითქმება ის ბოლოშია. უი და აი და ასე და ისე ჩვენ თავზე ვიღებთ მაგ უის. მაგრამ რა ხდება იცი? ანუ პირველი ქართველი მომხმარებელის პრობლემა არის რომ არ კითხულობს კონტრაქტს. ჩვენთანაც ეხლა
რავი 100 კაციდან ალბათ 2 წაიკითხავს კონტრაქტს. ამ დროს რა ხდება? უმრავლესობას კონტრაქტში გაწერილი აქვს ის თუ ტრანსპორტირების ფასი შეიძლება შეიცვალოს თუ კონტეინერი გაძვირდება იქამდე სანამ მანქანა ჩაიტვირთება. ანუ რეალურად ამ ტრანსპორტირების ფასი დგება მაშინ როცა მანქანა ჩაიდება კონტეინერში, იმიტომ რომ თქვათ დღეს ვიყიდეთ მანქანა, ხო? და კონტეინერში ჩაიდო 1 თვის მერე. ანუ რეალურად ყოველ თვე სხვადასხვა ტარიფებია რა. ხო და ყველა საქმე კონტრაქტში გაწერილი, როცა ამ დროს ჩვენ, ანუ კონტრაქტის შედგენის დღიდან უკვე ფასი ფიქსირდება. იქ არა აქვს მნიშვნელობა რამდენით გაძვირდება, ანუ ამ ფასზე უკვე ჩვენ ვართ პასუხისმგებელი. მაგრამ გემი რო შუა გზაშია, ხო უბრალოდ მანამდე ალბათ ვერ უთხრეს მეტი არა ემზადებოდნენ. ხო აი რა აი რომელმა რაღაცა ცუდად რო არის და რო ფიქრობენ აი რომელმა გავაგებიო და ერთი კურიოზი კიდევ ჭყალებში კურიოზი. ესე იგი ამ დროს დამკვეთზე თქმა ხო ცოტა უხერხული, ანუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ აი მაქსიმალურად ვერიდებით რომ პირდაპირ არ ვაჯახოთ. და ერთ-ერთმა კომპანიამ სიცილით უთხრა ეს ყველაფერი და ეს ბიჭი იძახის რომ აი ყველას ვეთყვიო რომ იმ კომპანიაში არ მივიდეს რა. სიცილით კიდე იმის თქმა რომ იცით გზა გიძვირდებათ, ეს არის რაღაცა დანაშაული. ადამიანურად. უარესების მოყოლა შემიძლია თუ გინდა. ესე ჩვენი სტეიკის ნაჭერი. ხელთაფაზე მოვათავსოთ. ახან ცხელზე დავდეთ, მალევე გადმოვატრიალოთ. ამან უკვე ფორმა მიიღო. კედლებზე როცა ვადებთ, ეს მხარეც კარგად იწვევა, ასე რომ სამომად მივადოთ კედელს. ბიჭებო, აბა რომელია თქვენი ყველაზე საყვარელი კერძი, აი რასაც კარჩი ერთი თვე რო გადაბმულად შეჭამდა არ მოგბეზდება რა. ჩაკაფული. მიშკა შენ? მე მომწონს აი ეგრეთ წოდებული ზაფხულის ტოლმა. აი ბულგარულ წიწაკაში არის გამოტენილი ტოლმა, ანუ ტოლმის შიგთავსი. აუ ეგ ძალიან მგემრიელი, ანუ ბულგარული წიწაკა, პომიდორი და ბადრიჯანი. სხვადასხვა ვერსიები არის. ბავი გამოიცნობს ჩემი საყვარელი საჭმელი რა არის? ქათამით ყემალში. თაისურა. ვინ გამოიცნობს მაშინ ჩემი საყვარელი საჭმელი რა იყო 90-იანებში? კალბასი ზეიკიძე. სხვათა შორის ზეიკიძის ქარხნიდან თუ გამომეხმაურებიან დასასპონსორებლად და ფულის ანაცვლოდ შემოთავაზებენ ძეხვებს, დიდი სიამოვნებით არ არის პრობლემა. არა, ისე მართლა კაი გემოქონდა. იმ დროისთვის კარგი იყო ყოველ შემთხვევაში. აი დამიჯერე რომ ბევრ ძვირიან ძეხვზე ბევრად უკეთესი გემოქონდა. რასა მთელი საქართველოს, ანუ საქართველოს მაშინ მაგან გადა კარტოფილმა და ზეიკიძემ გადაარჩი. სხვათა შორის რა გამახსენდა? Toyota Prius-ის ვერსია ეგეც. ყველა ზეიკიძეს დასცინოდა და უკეთესი გემოქონდა. ყველა Prius დასცინოდა მთელი საქართველოს და ის მთელი საქართველოს დაჯდა Prius-ზე მე. ყველა Prius. კარგი ყოფილა თუ Prius-ზე რა დამსვავს, რომაჩუკუ არ მინდა და მაგრამ აი აღიარე ეხა შენ ამერიკაზე ხარ შოთა. Prius-ი პანორამით რამხელა ფასი აქვს. Prius Prime. Prius Prime. დონე ვერსია. სხვაჩოს 2013-დან 15 წლამდე Prius-ებს აი სადღაც 5 წლის წინ რა ფასიც ქონდა, იგივე აქვს ეხლა. კი. იმენა ფასი არ დაუვარდა მანქანას. 28-ში მაქვს სათამაშო. შერჩეული მაქვს უკვე. აბა ბიჭებო, საჭმელზე გავიგეთ. მანქანებიდან რომელი არის? რომელთაც ერთი თვე ივლით და აქ მოგბეზდება. ხო. ოცნების მანქანა შოთა. Prius-ი პანორამით? მოდელესი პლეიდი. მოდელესი პლეიდი. Porsche 911 992-ის თაობა. Turbo S. ანუ რომელი მაგორი? ყველაზე მაგარი სპორტკარი ყოველდღიურობისთვის. Porsche მეც და ბებია ჩემიც ერთნაირად ადვილად მართავს. ძალიან დონეა, Porsche არის high class. ანუ ესე იგი შაბათი და body და ხო. Taycan. Porsche Taycan. თუნდაც სედანი, თუნდაც GT ვერსია, GTS. ანუ კარჩი შენ Porsche გევასებ. Porsche. მიშკა შენ? მე მომწონს ძალიან Audi. მე ვიყავი BW-შნიკი გაქანებული ასე რომ თქვა ჭყალებში. არ არის გადაიქცა. BMW-შნიკები იმას BW-შნიკი ვიყავი სხვათა შორის.
გაქანებული, მაგრამ ახლა გავხდი აუდიშნიკი. ანუ აუდოლოგი. აუდოლოგი. გავხდი აუდოლოგი, თუმცა ვიყოლებდი აი Audi e-tron GT ვერსიას. Porsche Taycanis ბაზაზია, მაგრამ აგარია, სხვა ვიზუალი აქვს, სხვა ინტერიერი აქვს და რა თქმა უნდა ლოგოთი განსხვავდება. ლოგო არის მთავარი. მოკლედ, სამსახურში როგორც აღმოჩნდა, სულ Volkswagen-ის ფანები ყოლია. ესე იგი, გამოაგზავნეთ თქვენი CV-ები, თუ ხართ Volkswagen-ის ფანი, თიელ გრუპში აგიყვანთ სამუშაოს. ერთი მანქანა დამავიწყდა, რომელიც ყველა დროის ოცნებაა და ვიცი რომ ვერ მეყოლება ისე ზვირიღის. Mercedes-ი 1954 წლის გულვინგი. აი ესე რო ადის კარები. მაგით ყოველდღიურად ვერიული. მაგით ვერიული, ტაიკანით ვიული. ტაიკანით ვიული და სატენი გაამზადა ეგრევე სახში. კი ბატონო. ბაჩორს ბევრი მეკითხება, ანუ ელექტრომანქანებზე რა როგორი არის რაღაცა და ალბათ ცალკე ვიდეოს გავაკეთებ, იმიტომ რომ უკვე ალბათ 1 წელია რაც Tesla მყავს Model S-ი და მოკლედ ძალიან ბევრ პრობლემას წავაწყდი ქართულ რეალობაში, იმიტომ რომ რეალურად საქართველოს აი თბილისი არა მზად და დანარჩენ საქართველოს ვაფშე არაფერს არ არის მზად რეალურად ელექტრომანქანებისთვის ძალიან სამწუხარო რეალობაა, როცა ანუ ყველაფერი რო ინფრასტრუქტურა მოწყობილი იყოს, აი ელექტრომანქანიდან ალბათ არავინ არ გადაჭდებოდა რა. ხო და მაგაზე მე ვიდეოსაც შემოგთავაზებთ რა. ძველებიდან თუ რომელიმეს ვიყიდიდი, აი დიდი კადილაკები რო არის, აი მაგას. ან იმაში რო არის Ghostbusters-ი თუ იცით კინო, აი მან რო არის. აი Ghostbusters-ის მანქანას უეჭველი ვიყიდით. ოღონ აღარ მახსოვს რომელი მანქანა. ბარემ ამ ცხიმშივე მოვთუშავ ყაბახს. სხვათა შორის ყაბაყი არის ძალიან სასარგებლო. ნელ-ნელა ხდება ჩვენთან პოპულარული. ძირითადად უფრო ბადრიჯანი ვიცით, მაგრამ ყაბაყი უფრო უკეთესი პროდუქტია, რო იცოდეთ. შოთას სტეიქს ადის სასწაულისვე სუდა დავარქვე. რა, იმენა. იმას სასტრაფოში რო რეკავე. შოთას სტეიქს ადის სასწაულისვე ყველაზე. აღარ გააგზელო ახალი. გადაცემა შეიცავს რეკლამას. სხვათა შორის, სუესის არხის გადაკეტვის მიუხედავად, ჩვენ ავტომობილები მაინც 2 თვე ნახევარში ჩამოყავს. ანუ მარკეტინგში არ ვარ ხარ, 0 ხარ. რა კულინარიულ გინდა? მოიცადე, გადაიღე. ეს ვიდეო გადაიღე და მე რეწადი. არა, მართლა, აი, მომისმინე რა. რა ისაგიტყდა გეხვეწები საჭმელების კეთებაზე სხვა კომპანიებისათვის შეგვეკვეთა რომელიმე ტელევიზიაში გადაცემა ვითომ 700 წელია ბაზარზე ვართ რაღაცა და ეს არის ხო ყველა ჩვენგან გამოიწერდა მომინდომა აქ საჭმელების კეთება რომელიც წვანილი გამოვიყენო. იმიტომ რომ ბავშვობიდან მაქვს ტრავმა, წვანილების ცნობა არ ვიცი. ხო და რომელი ერთი ან ორი არის ერთნაირი რა. აი, უყურე, ეს ორია რა და რომელიღაცა მომწონს, რომელიღაცა არა. ეს ჩემია მიშკა? კი. ხო. ია, ორივეს გამოვიყენე. გეროები არ მიყვარს, ამიტომ ვაცლი ფოთლებს და დანარჩენს ვაგდებ და უფრო გემრიელი გამოდის სხვათა შორის რა. ეგ არის. დალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი, ვისაც გეროები არ გიყვართ ჩემსავით. რომელი ჯობია პირველად შევწვა უდნავ ხორცი თუ ჯერ მოვხარშო და მერე შევწვა და მერე ისევ მოვხარშო. რაღაც მაგაზე თითქმის შეიწვა კარტოფილი, ეხლა ჩაიშუშება, კარგად საბოლოოდ და ბოლოს მწვანელი და მზად იქნება.
მოგიმზადე? მე მოგიმზადეთ ღორის ხორცის სტეიკი, მოთუშული პამიდრით და მოთუშული ყაბაყით. აქეთ გვაქვს არაჟანი, ლიმნის წვენით, ნიორით, დაჭყლეტილი ნიორით და კამით. ცოტა გამომშრალი არის. ლიმონს უფრო მეც დავამატებდი ამას, ზოგადად ლიმონის მოყვარული ვარ და იმიტომ. ჩემი აზრით ძალიან გემრიელია, ყაბაყი ძალიან მოუხდა არაჟანთან ერთად, ძალიან კარგი ნაზავი იყო. უბრალოდ ცოტა მარილი დამაკდა თვითონ სტეიკს. როგორც კერძი ძალიან გემრიელია, ვიზუალურად ძალიან კარგია. კერძი შედგა ძალიან მომეწონა. ეს არის ოჯახური, გააგემონეთ და ისიამოვნეთ. ანუ ვიტყვი რომ ძალიან მოუხდა ბროწეული, მიყვარს მჟავეები. კარტოფილს აკლია ცოტა. თავისებური სიმწარე აქვს, რაც ძალიან მოუხდა. მეტი რავი ვერ ხსოვდი. მე პირადად ძალიან მომეწონა, არომატები არის ძალიან კარგად შეზავებული. შეწვითაც დიდად ვერ დავიწუნებ. რა შემიძლია ვთქვა? ძალიან კარგი. მე ყველაზე მეტად მომეწონა ის, რომ ბროწეული აქვს. ხორცს ზოგადად უხდება. მოკლედ, ღორის ხორცზე ყველა მიდის მწვადისკენ, ანუ შეწვისკენ და მოკლედ სტეიკი, ოჯახური, მწვადი ასე შემდეგ. მე ვეცადე ცოტა განსხვავებულისკენ წავსულიყავი და გავაკეთე წვნიანი. საქონლის ხორციდან წვნიანი ყველა მიცით, მაგრამ ღორის ძალიან იშვიათი. ამ წვნიანს დავარქვი თიელ წვნიანი. იმიტომ რომ არის ცოტა კორეული ელემენტებიც, არის ცოტა ამერიკული ელემენტებიც და ის ცოტა ოდნავ ჩინური რაღაცა წელიწადში 1-5 მანქანა, ჩინური რაღაცა არის მაგ წვნიანში. გასინჯეთ მირთვით უეჭველი ვიცი მოგეწოლებათ. მე საინტერესოა, გავრისკოთ? სხვა გლეგოა? არა. ღორის ხორციდან თუ წვნიანის გაკეთება შეიძლება ნაკლებად წარმომედგინა და მით უმეტეს თუ ესეთი გემრიელი რაღაცის გაკეთება შეიძლება. ანუ სიმართლე გითხრა, როცა თავიდან გაიჟღერა რომ ღორის ხორცი და წვნიანი ერთად ძალიან შორისორში იყო ჩემთვის, მაგრამ აი მართლა ძალიან მაგარი. მით უმეტეს რომ შევაბი. მე პირადად ძალიან მომწონს, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ღორის ხორცისგან გაკეთებული, არის ცოტა მჟავე, ცოტა ცხარე, აქვს აშკარად ლიმნის გემოც, რაღაცით ტომიამის გემო აქვს. მოდი შევაჯამოთ დღევანდელი დღე. მე ვიტყოდი, რომ ძალიან მომეწონა სამივე ჩვენი თანამშრომლის კერძი. პირველი გადაცემიდან დღემდე სულ მეორე გადაცემა იყო და არის აშკარად პროგრესი. ძალიან კარგი იყო მათი კერძები, შოთასიც ძალიან გემრიელი იყო და მომეწონა, მიშკასიც ძალიან კარგი იყო, ჩვეულებრივ იყო, ასევე ლაშას კერძი. საერთოდ არ ველოდებოდი თუ ღორის ხორცისგან ესეთი მრავალფეროვანი კერძები შეგვხვდებოდა დღეს. დავიწყოთ იქიდან, რომ სამივე ძალიან კარგი კერძი იყო, მაგრამ მოდი ვთქვათ მინუსები მაინც. შოთას კერძი იყო ცოტა გამომშრალი, მიშკასი ცოტა კარტოფილს აკლდა და არ შემიძლია რა ვთქვა, თავიდანვე ვფიქრობდი, რომ ლაშა დღევანდელ დღეს ჩაფლავდებოდა, იმიტომ რომ საკმაოდ შორს არის ღორის ხორცი და წვნიანი ერთად. მაგრამ საკმაოდ კარგი გამოვიდა რა სიტყვა. გეთანხმები, განსაკუთრებით მოხდა ლიმონი. ლიმონის მჟავე და ინტენსიური გემო. და დღევანდელი დღის გამარჯვებული არის და ლაშა! და გაამართლა დიპლომა ცოლის დაქალებისგან.